მე შენ გასწავლი ბარაქის უძლიერეს რიტუალს, რომელიც დაგეხმარება შენი დასაბრუნებელი ვალების დაბრუნებაში და მოულოდნელად გამოგიჩნდება აუცილებლად ან ფული, ან სამსახური, ან რაიმე ასე შემდეგ, რაც შენ გინდა. ამისათვის საჭიროა გქონდეს ერთი ჭიქა წყალი, სასურველია გამჭვირვალე ჭიქაში და ნებისმიერი ხურდა ფული. სასურველია არ იყოს ხუთთეთრიანი, დანარჩენი ნებისმიერი შეგიძლიათ. მოკლედ კონცენტრირდით, აანთეთ სანთელი, კონცენტრირდით ბარაქაზე, კონცენტრირდით იმაზე, რომ სადაც თქვენ წახვალთ, ნებისმიერ ადგილზე. ყველაფერში გაგიმართლებთ, იმიტომ რომ ბარაქა არ არის მარტო ფული ჩამოგივარდეს. ყველაფერში გაგიმართლებთ. თუ სამსახურის დაწყება გინდა, ყველგან მიდიხართ და თქვენთვის კარები იღება. ასევე მოულოდნელად მოულოდნელი ადამიანი როგორ გაძლევს ფულს, როგორ გიხარიათ და ეს ყველაფერი უკვე შეიგრძენით. მოკლედ, ფოკუსირდით თქვენ საკუთარ თავზე და წარმოთქვით ესეთი ძალიან ადვილი ლოცვა. როგორც მდინარე მოედინება მიწის სიღრმეში, ისე მოდის ბარაქა ჩემს ცხოვრებაში. კარს ვუხსნი კეთილდღეობას. ბარაქა, შემოდი სინათლის გზით ჩემს ოჯახში. ყოველი დღე ავსებს ჩემ სახლს სიმდიდრით, სიმშვიდითა და შესაძლებლობებით. ფული, კეთილდღეობა მოდიან ჩემსკენ თავისუფლად, მარტივად და უსასრულოდ. ჩემი სული იღებს და აძლიერებს ბარაქას. ეს ასეა და ეს უკვე მოხდა, ამინ. ეს ასეა და ეს უკვე მოხდა, ამინ. ეს ასეა და ეს უკვე მოხდა, ამინ. თუ ვინმეს გაქვთ მაღაზია, ან სალონი გაქვთ, ან რაიმე გაქვთ და გინდა რომ ბევრი კლიენტები მოგივიდეთ, მუდმივად გაიმეორეთ, რომ ფული, კლიენტები და კეთილდღეობა მოდიან ჩემსკენ თავისუფლად, მარტივად და უსასრულოდ. მეგობრებო, ეს ლოცვა გაიმეორეთ დილას სამჯერ და საღამოს სამჯერ 21 დღის განმავლობაში. 21 რატო? იმიტომ რომ 21 აუცილებელია. ადამიანის ტვინი ეჩვევა პოზიტივს ან ნებისმიერ, ეს არაპოზიტივი იქნება თუ რაც არის 21 დღის განმავლობაში. ამიტომ გისურვებთ ბევრ ბარაქას და წარმატებებს.